Moris albumit 4 saate sus dranui tarabul, nu lindu spurgle ca po chat vedeți gardas nu. Rata ui suple bentuara Ahmed Chad a ucet ce nipat imrișe sa ca bradat spatele basam tavari procuratura da Ahmed Aurob. Sart mis nahala sa cala cu sa sa ma toși am tu tepși vim din arabs. Ahmed Chad a ui la pangoni spet operații și am de dar aves mas asa pe trebeli ni fiere bebis. Ugana nu ședze na șena cu așie de babrali. Ucle badam solevi Ahmed Chad a ui ugana nu patim rat mici ne vendam izda u omne pe gata ui suple basit hoven. Rahmaurabul automate bisacmaze grifit sa idum la moesna, sa cartul ostau da su sa ministru atma opilep sa zebra dobis mahal interes, sa ministru șeski de standard au și rebita oficial ugans hade basacetes. Ugoda da stup darom ina heli suple bis perioci tau da su sa ministru milion obit lar sri schalda, opșor uzone și deșe de da sa cartul mozole bult etnica zirebda. General urma inspecția da atvinerom baciu ahala jas ministru bis perioci sa ministru gasuli sau guni șuo perioci armeobuli meurebi. Gada rebili de zovir ce am tolași ustarul la cec etebuli aka ormuz და შვიდი და აკაეს 47 ტიპის ავტომატური ცეცხლსასროლი იარაღის არსენალი შეიძინა. ცნობისთვის აკა 47 შეიარაღებაში აღარ აქვს თავად რუსეთის ფედერაციასაც კი. დოკუმენტების თანახმად ერთსალ ავტომატში გადახდილია 290 ევრო, თუმცა ამ ავტომატური იარაღის საბაზრო ფასი 50 ევროს ფარგლებში მარგავს. იმის გათვალისწინებით, რომ საქმე დანაშაულის აშკარა ნიშნებს მოიცავს, პროკურატურაში გადაიგზავნება. Საქართველოს თავდაცვის სამინისტრომ ბაჩან ახალაიას ხელმძღვანელობის პერიოდში შეიძინა აკა 47 და აკაეს 47 ტიპის მოძველებული მეორადი შეღებილი და ზოგიერთ შემთხვევაში კუსტარულად შეკეთებული ავტომატური ცეცხლსასროლი იარაღი. დოკუმენტების თანახმად ერთხელ ავტომატში გადახდილია 290 ევრო. რეალურად საბაზრო ღირებულება მერხეობს 50 ევროს ფარგლებში. შეშფიდული იარაღის საერთო რაოდენობა არის რამდენიმე ათეული ათასი ცალი. მასში საერთო ჯამში გადახდილია 12 მილიონამდე ევროს ეკვივალენტი ლარებში. რაც შეეხება თვითონ ვიზუალურ მხარეს შეიარაღებისა, ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებს და პირველივე შეხედვით ეს არის ხმარებაში დამყოფი ავტომატური ცეცხლსასროლი იარაღი. შესაბამისად, რადგანაც უკვე ცდება გენერალური ინსპექციის კომპეტენციას და საქმე გვაქვს აშკარა დანაშაულის ნიშნებთან, იგზავნება მასალების საქართველოს მთავარ პროკურატურაში, სადაც შესაბამისი ძიების შემდეგ უკვე იქნება სამართლებრივი შეფასება. Kiberhalvaši საქართველოში ბრუნდება ბიზნესმენმა მეცხრე ათხი ჟურნალისტ სატელეფონო საუბრისას და უდასტურა, რომ ის მალე თბილისში ჩამოვა და ბიზნეს საქმიანობას გააგრძელებს. Ხალვაში ამბობს, რომ ქალაქში დაბრუნებას დაახლოებით ორ თვეში მოახერხებს, რადგან აღნიშნული დრო საელჩოში დოკუმენტაციის მოსაგვარებლად ჭირდება. როგორც ის აცხადებს, პარლამენტის გუშინდელი კანონპროექტის დამტრიცება მისთვის ხელშეუხებლობის გარანტია. ხალვაში ამბობს, რომ მას კონკრეტულ პირებთან მოლაპარაკებები არ ჰქონია. ხალვაში დარწმუნებულია, რომ საქართველოში სამართლიანობა აღდგა და მას ბიზნეს დაუბრუნებენ. Ელისუფლებისგან გარანტიები გვაქვს, გუშინ პარლამენტმა მიიღო კანონი. ელისუფლება ახალი იმიტომ აირჩია ხალხმა, რომ ხალხს თავისუფლად გადაადგილების საშუალება ჰქონდეს და კანონის ფარგლებში იქ იყოს, სადაც მას სურს. ასე რომ გუშინ პარლამენტისგან მოწმეო ჩვენთვის გარანტია. ჩვენი მომავალი გეგმები არის იქ ვიყო, სადაც უფრო მეტი რაღაცის გაკეთება შემეძლიათ, მეტად ეფექტური იქნები, მე ვხედავ ვუშვათ საქართველოში. Deci, ქვეყანაში სადაც დაიბადე გავიზარდე, მართალია გუშინ ინფორმაცია გავწელდა, რომ მიუხედავად მსოფლიოში მეოთხე ადგილზეა თავის ცხოვრებიდან და საქართველო 250 რაცა, ქვეყანაში ცხოვრება მაინც მიდგება. Morigi Masalebi Arshil Tbilashvili მისამართით ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია მედიის წარმომადგენლების წინააღმდეგ განხორციელებული უკანონო ქმედებების თაობაზე მთავარ პროკურორს 38 საქმეს გადაუგზავნეს. მასალებს შორის არის სატელიტური ანტენების დაყადაღების ფაქტები 26 მაისის მოვლენებისას, ჟურნალისტების უფლებების დარღვევები, ფოტორეპორტიორებისა და სხვა საქმეების. საიაში აცხადებენ, რომ ხშირ შემთხვევაში ჟურნალისტებს არ ჰქონდა თავისუფალი მუშაობის შესაძლებლობა, არ იყო დაცული მათი კუთვნილი აპარატურა და პირადი ხელშეუხებლობა. საიამ არაერთხელ მიმართა პროკურატურას, თუმცა მათი უმეტესობის გამოძიება ამ დრომდე არ დაწყებულა. სამწუხაროდ ასეთი ფაქტები ბოლო წლების განმავლობაში მრავლად იყო დაფიქსირებული, მაგრამ ჩვენ არ გვინახავს ეფექტური რეაგირება გამოძიების ორგანოების და სახელმწიფო ორგანოების მხრიდან ამ დარღვევებზე და ასეთ ფაქტებზე. ჩვენ პერიოდულად, როდესაც რაღაც კონკრეტულ საქმეზე ვმუშავდით, კი ვაწვდით საზოგადოებას ინფორმაციას, მაგრამ დღეს გვინდა, რომ ყველა იმ საქმეზე, რომელზეც მიგვაჩნია, რომ იკვეთება ჟურნალისტებისთვის საქმიანობაში ხელის შეშლის ფაქტები და დანაშაულის ნიშნები, მიმართოთ გამოძიების ორგანოებს. ეს იქნება გარკვეული
გარკვეულწილად ხელახალი მიმართვა და იქნება გაერთიანებული ყველა ის საქმე, რომელზეც ჩვენი ორგანიზაცია მუშაობდა და მოვითხოვოთ გამოძების დაწყებას. Მთავარ პროკურორს ადვოკატი შალვა ხაჭაპურიძეს მიმართავს მისი მოთხოვნის ადრესატი პრემიერ-მინისტრიცა ადვოკატ სურს ხელისუფლებამ უშიშროების საბჭოს არქივი დახსნას. ხაჭაპურიძე პარლამენტის გუშინდელ გადაწყვეტილებას გამოეხმაურა, რომლის მიხედვით 200-მდე პირი პოლიტიკურ პატიმრად 25 კი პოლიტდევნილად გამოცხადდა. როგორც ცნობილია, იგივე საკითხზე ხაჭაპურიძემ ორი წლის წინ მიმართა ჰააგის პროკურორს მისი ინფორმაციით სარჩელი წარმოებაში მიიღეს. Cușin საქართველოს parlamentul მიიღო გადაწყვეტილება პოლიპატიმრობის და პოლიდევნილების შესახებ კონკრეტულ გვარებში ეხებოდა აღნიშნული ქმედებით დადასტურდა ის რომ სამართლებრივად დადასტურდა ის რასაც ვაცხადებდი 2010 წელში ჰააგის საჩელში რომ ქვეყანაში არის პოლიტიკური რეჟიმი შესაბამისად ჩვენ მიმართავთ საქართველოს პრემიერ-მინისტრ მთავარ პროკურორს გაასაჯაროს იმ პოლიტიკურ ძალთა მონაცემები ასე ვთქვათ საარქივო მონაცემები რომლებიც პოლიტიკურ რეჟიმთან სააკაშვილის ხელისუფლებასთან თანამშრომლობდნენ ფარულად. Ზიანის შემცირები საქართველოს ფსელმა საინფორმაციო სამედიცინო ფსიქოლოგიურ ცენტრ თანადრომასთან ერთად თორთიარდ მარიოთში პროექტის პრეზენტაცია გამართა. პროექტი ეხება მაღალი რისკის ჯგუფებზე მიმართული აივ პროფილაქტიკის ეფექტური სტრატეგიების ფართომასშტაბიან დანერგვას აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში. პროექტის მიზანი აივ ინფექციასთან ასოცირებული მაღალი რისკის ჯგუფებთან მუშაობის არსებული ნაციონალური და საერთაშორისო გამოცდილების გადახედვაა. Proiectul sparglepsi, urotheba, seuri are samziri, tadrisk, șcupse, scaflaft, intravenul narcotic, vismam, mare blăbi, amagacele unde se amagace tanaft, sexuali, urotheba, da, comerciuri, sexmușagi, calebi. Es proiecte arare, smi martuli, raime, servise, bidaner, gos, șeimușa, osta, gana, horcelos, sau bariaris, cien, miutget, amas, complexurat, cien, nahot, rag zebit aris შესაძლებელი ვებზოლოთ იმ ინფექციის გავრცელებას რომელიც დღეს ქვეყანაში არის. Ozurgătis Rambioblis Movaleobis Shemsrulebulat Koalitsia Kartuli Otsnobis Ozurgătis Shtabis Khelmzghvaneli Tote Sharashenidze Dainishna Saqrebolos Tsevroma Es Gadaqvatileba Dges Gamartuls Khdomaze Miiges. Rambioblis Kandidaturas Mkhari Ar Daujira Saqrebolos Opozitsionerma Tsevroma Lela Natsvaladzem Samkharo Administratsiashi Amboben Rom Saqrebolos Tsevrobs Gadaqvatileba Nebaqopelobit Ar Miugiat Uqo Qopelma Gamdrebelma Ilia Vashaqmadzem Itanamdeboba Sakutari Gantsxadebis Sapudzolze Datova. Ozurgetma ეს აკადემიურად ასე ლამაზად მიიღო გადაწყვეტილება, რომ აღმასრულ ხელის აღმასრულებელ ხელისუფლებაში მოხდა ცვლილება. Ну, იმ ადამიანებს, ვისაც საქმე შეუძლია და ვისაც ვინც ორიენტირებულია საქმის კეთებაზე, რა თქმა უნდა, ეს ადამიანები თავისუფლად გააგრძელებენ საქმიანობას. დანარჩენებსაც შანსს მიცემდა, ну, მაგზიარის დამოკიდებული. Მე არ დაუჭირე კოტე შარაშენიძის კანდიდატურას მხარი, იმიტომ რომ ის აერჩია ნაციონალური მოძრაობის უმრავლესობამ. Ეს არ არის სწორი. კოტე შარაშენიძის კანდიდატურა არ მოდის ზემოდან, ქართული ოცნება არ ეხილავდა ამ კანდიდატურას. ეს არის თვითმარფვი ადამიანების მიერ გადაწყვეტილი, ამას მოწმობს ის, რომ ეს ერთხმად ნაციონალურმა მოძრაობამ აირჩია. საგრებულოს გადაწყვეტილების მიღება განაპირობა უზბეკეთის მოქმედი გამგებლის ილია ვაშაკმაძის გადადგომამ. Ილიას გადადგომას ჰქონდა გარკვეული წინაპირობა. ცნობილია უზბეკეთში და იციან, რომ დაბრებული იყო სხვადასხვა ძალოვან სტრუქტურებში. ამ ფონზე საგრებულოს წევრების მიერ რომ აცილებული ყოფილიყო თავიდან ის ეწოლა შემდგომში გამგებელზე მოქმედზე და სხვა საგრებულოს წევრებზე ამისთვის მიღებული იქნა ყველაზე უმტკივნელო გადაწყვეტილება და არჩეული იქნა ოცნებისთვის სასურველი კანდიდატი. Ozurgătis საკრებულოს თავმჯდომარეს ალეკო მამეშვილს თავისუფალი დემოკრატების წევრმა დიმიტრი ვერღელიძემ დღეს გამართულ საკრებულოს ხდომაზე თანამდებობის დატოვების წერმა უწოდა. ვერღელაძის თქმით, მამეშვილი თანამდებობაზე ხალხს არაურჩევია და მას არ აქვს მორალური უფლება ეკავოს აღნიშნული პოსტი. საკრებულოს თავმჯდომარე ვერღელიძის მოთხოვნას არ ეთანხმება და თანამდებობის დატოვებას არ აპირებს. Ამ დროისთვის სულ ეს იყო ახალი ამბები, თეთრში ხუთზე დაბრუნდებით, დაგველოდეთ.